მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის ინიციატივით ფეხბურთის ფედერაციასთან აქცია გაიმართა, რომელსაც სასულიერო პირებიც ესწრებოდნენ. აქციის მონაწილეთა განცხადებით უნდა შეწყდეს ძალადობა ღმერთის მცნებებზე. დღევანდელ პროტესტს ქართული მარშის წარმომადგენლებიც შეუერთდნენ. Sportsmenებს და სხვა სფეროს წარმომადგენლებს ასევე მსოფლიო მასონური ძალები წნეხავენ, იზოლებულს ხდიან, თავიანთი პოზიცია დააფიქსირონ ამ მოვლენასთან დაკავშირებით, ძალიან უხეშად, უხამსად. თუკი ჩვენ ვამბობთ, რომ არა ძალადობას, მაშინ რატომ დასაჯეს გერმანიის ნაკრების საფეხბურთო გუნდის კაპიტანი ფილიპ ლამი, რომელმაც არ გაიკეთა სამკლაური? აი, იმიტომ რომ სამკლაური არ გაიკეთა. ორი თამაში დისკვალიფიკაცია მისცეს. რას ნიშნავს ეს? არ არის ძალადობა ფეხბურთელზე? ძალადობის საფარველ ქვეშ ხდება უბინძურესი და უსაძაგლესი ცოდვის პროპაგანდირება და მიმღებლობა. და ამას გასაგებია, რომ აძალებენ უცხოეთში სატანისტური და ჰომოსექსუალური ძალები, მაგრამ სამწუხაროდ ფედერაცია დუმს, რომელიც დამოკიდებულია მათზე, რო იძახენ არა ძალადობას, ვეთახმები ჩვენ, რომელიმე თქვას, თქვა არა მამაცმავლობას, ამას ვერ იტყვიან. თუმცა ეს არის საშინელი უზნეობა და სიბილწე. და მათი დუმილი თუ მათი მხარდაჭერა ფარული თუ აშკარა არის ხელშეწყობა აი ამ უბიძურესი ცოდვის.